გაეცანი თუ არა პრემიერ-მინისტრის დღევანდელ განცხადებას, რომელიც განცხადებაც ალბათ არ ქვია, არ ვიცი ამ ჟანრს უგოდოდ რა ქვია, როცა პრემიერი ამ ფორმით ურთიერთობს აუდიტორიასთან, რაც იყო წერილი, იყო ანალიტიკური პუბლიკაცია, იყო თუ რაც იყო, რა შთაბეჭდილება დაგრჩათ, მაინც და მაინც იმაზე უღარ ვილაპარაკებთ, რომ გაზეთ უნდა დაგხუთოს და ასე შემდეგ. აი, ეგ რო არის მის ყოფილში ნეგა საქმეთა მინისტრს და მოქმედ პრემიერს, ეგ სხვა თემაა, მაგრამ ეს პათოსი რაზე მიანიშნებს, როგორი იქნება განგრძობადი სტრატეგია ქართული ოცნების? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. Ну, штабестилеба, хотя я мძიმე მაქვს ახლა სხვა გვარი, როგორი штабестилеба უნდა შემექვნას, იმიტომ რომ ეს არც პოლიტიკოსის განცხადება იყო, არც ანალიტიკოსის ნაწერს არ გავდა. Ну, სულიად ჩდებოდა მოკლედ ქართული ოცნების ესთეტიკაში ეს წერილი, რომელიც დღეს ჩვენ მოვისმინეთ. ძალიან სამწუხაროა, როგორც ჩანს პატო პრემიერ-მინისტრს არ ყავს გვერდით მრჩევლები, გულშემატკივრები, რომლებიც ეტყვიან და აუხსნიან, რომ ამ ფორმით საზოგადოებასთან ურთიერთობა არ არის მომგებიანი მაინც და მაინც მისთვის. და არც ის განცხადებები, რომელსაც აი ბოლო პერიოდში ის აკეთებს, იმიტომ რომ როგორც ჩანს, მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლამ მათ სერიოზული პრობლემა შეუქმნათ. პრობლემა, რომელიც არამარტო დაუშვათ ახლა გადასაწყვეტი აქვთ სამართლებრივი თვალსაზრისით, არამედ მათ სერიოზული, როგორ გითხრათ, არებდარევა გამოიწვია მათში, იმიტომ რომ ის განცხადებები, რომელსაც პრემიერ-მინისტრი აკეთებს, აღგონებაზე ძალიან ძნელია, რომ წარმოიდგინოს ადამიანმა, რომ ვინმე შეუძლია გაკეთება, იმიტომ რომ ფაქტიურად პრემიერ-მინისტრმა გამოაცხადა, რომ მესამე პრეზიდენტი არის პოლიტიკური პატიმარი, თვითონ აღიარა ძალიან ნეშა და გარდა ამისა მან თქვა, რომ სასამართლო ჩვენს ქვეყანაში არ არსებობს და მას როგორც პრემიერ-მინისტრს აქვს უფლება განსაზღვროს ვის რა დაემატება და როგორ განსჯიან ამ ქვეყანაში. ხო, ამის მის მიხედვით ვინ როგორ მოიქცევა? მოიქცევა. მე მიმაჩნია, რომ მისი ყოველი სიტყვა, მისი ყოველი განცხადება და ანალიტიკური ოპუსებიც არის ვერდიქტი თვითონ მისავე წინააღმდეგ და არა დაუშვათ ცდელობა, რომ რაღაცა პოლიტიკური პროცესი, რომელიც ახლა რაღაც ნორმალურ ჩარჩოში და ყალიბში მოექცეს.